თეა წულუკიანი კი ნიკომარის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. ქართული ოცნების ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი მოსახლეობის პრობლემებით დაინტერსდა და ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამა წარადგინა. ნიკომარის ქუჩის მცხოვრებლების ძირითად პრობლემებს შორის არის გზების არარსებობა, ასევე უმუშევრობა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანთა უფლებების დარღვევა. ჩვენ ყველა მივიღეთ და მხოლოდ საჯარო მოხელეებს გამოიკვეთა სოციალური პრობლემები, სიდუხჭირე, უმუშევრობა, რა თქმა უნდა გზები არის. როგორც ითხარით გაუვალი, აქ ჩვეულებრივი მანქანა კი არა. ასე ვთქვათ, ვერც ჯიპი და ვერც სხვა ტიპის ესეთი მანქანა ვერ ამოვა, ისე დღეშია საფარი. რა თქმა უნდა, დაუჭერთ ქართულ ოცნებას მხარს არჩევნებში, მოგწონს მათი საარჩევნო პროგრამა. ჩემთვის და საერთოდ ყველასთვის ალბათ მისაღები არის უფრო სოციალური საკითხები. აუცილებელია ხალხის სოციალური საკითხების გადაწყვეტა.